Сатранспорт окавширების перспектива და მნიშვნელობა ევროპა ცენტრალურ აზიას შორის ინვესტორთა ფორუმი ბრიუსელში. Საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე და საქართველოს რკინიგზის გენერალური დირექტორი წარმოადგენს. ფორუმი ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა გახსნა. ფორუმი შეაფასა ასევე ქართულმა დელეგაციამ. Both continue being there. Საზღვრები არის, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ და დაბრკოლება საზღვარი არ ქმნის. Მოგზაურობა ბევრად უფრო ადვილია და ბევრად უფრო მომგებიანი. Ეს არის ის რისი გაკეთებაც მთელ მსოფლიოს შეუძლია. Გახადოს საზღვრები გამჭვირვალე, რათა ადამიანები ტვირთი ერთი ქვეყნიდან მეორეში რაც შეიძლება მარტივად გადავიდეს. Ჩვენ გაცილებით მეტი ინვესტიციის განხორციელება გვიწევს ევროპასა და ცენტრალურ აზიას შორის ფიზიკურ კავშირებში, რათა მოგვეცეს საშუალება დავძლიოთ წარსული დამოკიდებულებები. Განოსხვავოთ და ვიპოვოთ ახალი ალტერნატივები ტრანსპორტისთვის, ენერგეტიკისა და მიწოდების ჯაჭვებისთვის. Ეს ახალ სიცოცხლეს მისცემს უძველეს აბრეშუმის გზას, რომელიც დაუკავშირდება ჩვენს პარტნიორებს თურქეთსა და სამხრეთ კავკასიაში. Ეს არის ჩვენი გამოწვევა, სწორედ ამიტომ ვართ აქ. Ведзиот финансовые ресурсы пиратмас реалобат акцепс. Регионы шецула სხვა რეგიონების საზღვრებთან დაკავშირება, როგორიცაა თურქეთი, სამხრეთ კავკასია, ევროპა, ჩინეთის გზაზე. Ეს არის გამოწვევა, რომლისთვისაც ევროპამაც და ცენტრალურმა აზიამაც უნდა გააძლიეროს ჩვენი მდგრადობა და ჩვენი პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების დივერსიფიკაცია მოახდინოს. Ძლიერი პოლიტიკური სიგნალის შემდეგ, რომ საქართველოს სწორ გზაზეა ევროპულ ოჯახში შესასვლელად, ეს არის უკვე პრაგმატული მიდგომა. Თუ რა ინვესტიციებია საჭირო, რა საჭიროებებია შუა დერეფნისთვის, სადაც საქართველოს ძალიან მაღალი მნიშვნელობის პოზიცია აქვს. Ჩვენ მოუთმენლად ველოდებით ინვესტიციებს დაკავშირებადობის და თანამშრომლობის გასაძლიერებლად. საუბრები წარიმართა იმ მნიშვნელოვან პროექტებზე, რომელსაც საქართველო ახორციელებს დერეფნის შუა დერეფნის მდგრადობისთვის, ხედულობაში აქვს რკინიგზის მოდერნიზაცია, აღმოსავლეთ-დასავლეთი ჩქაროსნული ავტომაგისტრალი, ანაკლიის პორტის პროექტი. ამასთანავე ხაზგასასმელია და მნიშვნელოვანია, რომ ხელი შეეწყოს შავ ზღვაზე პირდაპირ დაკავშირებადობას ევროკავშირის ქვეყნებთან. დღეისათვის რუმინეთთან და ბულგარეთთან გვაქვს პირდაპირი საბორნეები მოსვლა და ეს სამომავლოდ გაიზრდება მათი ინტენსიფიკაციით. ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების ფარგლებში საქართველოს მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. Транспортный скутхит, საკანონმდებლო დაახლოებაში ევროკავშირთან და 2024 წელი იქნება მნიშვნელოვანი, რამე თუ ჩვენ გადავდივართ ახალ ეტაპზე.